ვეტერანთა საქმეების სახელმწიფო სამსახურის უფროსმა თანამდებობა დატოვა. ირაკლი შეხიაშვილმა დაადასტურა, რომ გადაწყვეტილება პრემიერთან შეხვედრისას მანდა გიორგი კვირიკაშვილმა ერთობლივად მიიღეს. მისი გადადგომის მიზეზი გმირთა მოედანზე განვითარებული მოვლენები გახდა, როდესაც კვირა საპროტესტო აქციაზე ჩამოსულ ვეტერანების ნაწილსა და ირაკლი შეხიაშვილის თანამშრომლებს შორის დაპირისპირება მოხდა. მის შეცვლის ირაკლი შეხიაშვილს ანა ბროლაძე და გოჩა მერაბიშვილი კი ამბობთ. Დადგა ესეთი პრობლემა, რომ რაღაც ჰოსპიტალთან დაკავშირებით ვეტერანთა ერთი ჯგუფი თავიანთ პოზიციას და გადაწყვიტეს აქ აქცია ჩაეტარებინათ. ვეტერანთა დეპარტამენტის თავმჯდომარემ გადაწყვიტა, რომ თავის თანამშრომლებით, თავის მხარდამჭერებით ამ ჯგუფს ღიად აქ პირდაპირ ქუჩაში დაპირისპირებოდა. საკმაოდ უხეში ჩარევა და შეცდომა მოუვიდა. ამის შედეგად გადაწყდა, რომ ირაკლი გადამდგარიყო. მალხაზ თოფურია ერთ-ერთი იყო, ვინც გმირთა მოედანზე კვირა დღეს ვეტერანებსა და ირაკლი შეხიაშვილის მხარდამჭერების დაპირისპირებაში გამშველებელი აღმოჩნდა. მის მსგავსად სხვა ვეტერანებიც გვეუბნებიან, რომ სიტუაციის ხელოვნურად გამწვავებით ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის ხელმძღვანელმა შეცდომა დაუშვა და სწორედ ამის გამო თანამდებობის დატოვება მოუხდა. ვეტერანთა სამედიცინო მომსახურება, რომელიც ყველაზე მწვავე თემაა დღეს, ამის მიმართ არ არსებობს პოლიტიკა. Претензия пиронула чехияшултан კი არ მქონდა, მე პრეტენზია მქონდა სახელმწიფოს პოლიტიკის არარსებობასთან. ალბათ კვირა დღეს რაც მოხდა, რბილად რო ვთქვა, დაიწყო გაუგებრობიდან და იყო შეცდომა. არანაირი დაპირისპირება არ არსებობს ვეტერანთა ფენაში, არც იარსებებს. ირაკლი შეხიაშვილმა დაადასტურა, რომ თანამდებობა პრემიერთან კონსულტაციის შემდეგ დატოვა. რამოდენიმე თვის განმავლობაში მიმდინარეობდა სერიოზული მარგინალიზაციის მცდელობა ჩემი სახელის და ავტორიტეტის და ეს შეიძლება ძალიან ცუდად ასახულიყო სამომავლო სამსახურის საქმიანობაზე. ძალიან ცუდია, თუნდაც ხუთი ადამიანი ჩანდეს მხარეთ ვეტერანებში. თობლივი საუბრის შედეგად მივიღეთ გადაწყვეტილება ორივე ერთად პრემიერმაც და მეც, რომ ამ ეტაპზე ჯობდა გააგრძელებინა ეს საქმე. ვინ მეღირსეულს კვლავ. ვეტერანთა სამსახურის უკვე ყოფილ ხელმძღვანელს გაზეთ პრაიმ ტაიმის მიერ გავრცელებული ინფორმაციაზეც მოუხდა განმარტებების გაკეთება. მისმა უწყებამ 192.425 ლარის ავეჯის შესაძენად ტენდერი გამოაცხადა. შეხიაშვილმა პირადი ავეჯი იყიდა, ესეც კიდე დიდი სისულელია, იმიტომ რომ მთლიანად 150 კაცზე გათვლილი საოფისე ავეჯი იქნა შეძენილი. ამიტომ ის რაც ექნებათ ვეტერანებს, ის საუკეთესო ოფისი. მე მიამაყება, რომ ის იქნება ვეტერანების სახლი. ფინ შეცვლის ვეტერანების საქმეთა სამსახურის ხელმძღვანელის თანამდებობაზე ირაკლი შეხიაშვილს დღეს არ უთქვამს, თუმცა ერთ-ერთ კანდიდატად საკრებულოს წევრი გენერალი კობა კობალაძე სახელდება. მან დაგვიდასტურა, რომ პრემიერს ესაუბრა, თუმცა რა თემაზე კობა კობალაძემ კონკრეტიკისგან თავი შეიკავა. რა თქმა უნდა, იყო რაღაც საუბარი, იყო რაღაც ჩვენი ხედვა, ჩვენი პროგრამის წარდგენა, ისევე როგორც სხვასთან საუბარი. სანამ რეზოლუცია არ დაედება ამ გადადგომის შესახებ განცხადებას ან ახალი კანდიდატების დანიშნვის შესახებ გადაწყვეტილებას არ მიიღებს პრემიერ-მინისტრი, ეს არის მისი უშუალო სფერო. ვისწარადგენს გიორგი კვირიკაშვილი ირაკლი შეხიაშვილის შემცვლელად, ეს უახლოეს მომავალში გაირკვევა.